ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქედის მუნიციპალიტეტში, კულტურის სახლში, სადაც გამართა პროექტი ქალები დემოკრატიული ჩართულობისთვის, შემაჯამებელი ღონისძიება. ამ პროგრამის ძირითადი მიზანი გახდათ დასაქმებული და სამუშაოს მაძიებელი ქალების აქტიური ჩართულობა რეგიონის მაღალმთიანი აჭარის განვითარების პროცესებში. ჩართული იყვნენ როგორც სამუშაოს მაძიებელი დაუსაქმებელი ქალები, ასევე მუნიციპალიტეტში დასაქმებული ქალები 25-დან 55 წლის ჩათვლით. თავად ქალებმა 6 საინტერესო ჯგუფი შეიქმნა, ქალებმა შექმნეს საბიუჯეტო პროგრამები. სულ მალე საინტერესო ჯგუფები წარადგენენ ამ საბიუჯეტო პროგრამებს უშუალოდ საკრებულოს ხსნომებზე. ჩავატარეთ კვლევა საჭიროების მიხედვით, თუ რა ჭირდებოდათ ამ სოფელში ქალებს და გამოიკვეთა, რომ ანუ მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ბევრი რაღაც პროგრამა, პროექტი, სადაც შეუძლიათ რომ განაცხადი შეიტანონ და დაფინანსდნენ, აღმოჩნდა, რომ არიციან როგორ უნდა დაწერო თქვა განაცხადი, როგორ უნდა მოემზადონ ამ ყველაფრისთვის და სწორედ ჩვენი პირველი საფეხური იქნება ასე თქვა ეტაპი, რომ აი ამ კუთხით ვიმუშაოთ, დავეხმაროთ მათ ბიზნეს პროექტების წერაში იდეების გადაკვალიფიცირებაში და ასევე უკვე არსებული მცირე და დამწყები ბიზნესის ხელშეწყობა ბაზარზე გატანა და ასე შემდეგ. არ ქონდა სანდოობა რომ კაი ახლა არაფერი წახლავს დაეკარგებით, თუმცა ზუსტად ამიტომ გვინდა რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს პროექტი, რა თქმა უნდა ჩვენი მერის დამსახურებით. ძალიან ბევრი ხალი ყავს, რომელიც დაავადებულია ძუძუს კიბოთი, პირადად მეც ძალიან ახალგაზრდა ასაკში უკვე გაკეთებული მაქვს ოპერაცია და მე თვითონ ვარ ონკოლოგიურ დაავადების მსხვერპლი, თუმცა დღეს ღმერთს მადლობა რომ ექიმთან დროულად მისვლით და გამოვლენით დღეს მე ცოცხალი ვარ. ჩვენი პროექტი ითვალისწინებს დარწმუნებას იმაში, რომ რაც შეიძლება მეტმა ქალმა უნდა გაიარო სკრინინგ პროგრამა. მართალია, სახელმწიფოს აქვს უკვე ეს პროგრამა, თუმცა შეზღუდულია ასაკობრივი ჯგუფები. ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს 20 წლიდან ზემოთ. ჩვენ შევიმუშავეთ პროექტი, საბიუჯეტო პროგრამა, რომელიც იყო ქედის რაიონში წარმოებული პროდუქტის გასაღების ბაზარი. ქედაში გადმოგვეცემოდა შენობა, სადაც ადგილობრივი წარმოებული პროდუქტი შეინახა ხებოდა და ასევე გაიყიდებოდა. ვცდილობ და ჩემი ჯგუფის წევრებთან ერთად ვმუშაობ ამ პროგრამაზე და ალბათ მალე დაგვიფინანსებენ ამ მომავალი წლიდან და შევძლებთ რომ ქედის რაიონში მცხოვრები ქალბატონების წარმოებული პროდუქტი გასაღდეს ადგილზე და არ მოუწიოთ მათ მეტი შრომა და მეტი ჯაფა. გავედით საზოგადოებაში, გამოვიკითხეთ თუ სად არისო ტრანსპორტი, რომელ სოფელში არისო ტრანსპორტი. აქ 64 სოფელი დასახელდა, აქედან 15 შევარჩიეთ მნიშვნელოვანი, რომელიც უფრო რომელიც პრო არ არის და სულ საერთოდ არ დადის. არ ქონდათ ქალბა, არა მარტო ქალბატონებს, მამაკაცებსაც, მოსწავლეებსაც, რომ ჩამოსულიყვნენ თუნდაც ქედის ცენტრამდე, მიიღოთ ჩვეულებრივად დასაქმებულიყვნენ, შემდეგ ჩვეულებრივი პრობლემები, ყოფითი პრობლემები გადაეჭრათ, ჩართულიყვნენ სხვადასხვა სახის ღონისძიებებში, წრეებში და განეხორციელებინათ თავიანთი მიზნები. წარმოვადგენდი შემდეგ თემას, ეს არის ფსიქოლოგის მომსახურება ხულოს მუნიციპალიტეტში. ამ ეტაპზე ხულოს მუნიციპალიტეტში არ არსებობს საერთოდ ფსიქოლოგის მომსახურება და მხოლოდ ეს გათვალისწინებული არის ქალბატონებისათვის, ანუ ძალადობის მსხვერპლი ქალებისათვის და ზოგადად იმ ქალბატონებისთვისაც, ვისაც თუ კონკრეტულად ისაჭიროებათ. არსებობს ძალიან ბევრი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, არსებობს ძალადობის ძალიან ბევრი პრობლემები, რაც არ შეუძლიათ რომ აი ქალბატონმა გამოვიდეს და თავისი პრობლემა აღიაროს საზოგადოების წინაშე და ამით გული მოიღოს. როდესაც კვლევებს ვაწარმოებდით, უმეტესობა ქალების თავს იკავებდა, უფრო თავშეკავებული იყო, პასუხები გაეცა იმ კითხვებზე, რაც ჩვენ გვაინტერესებდა, მაგრამ გამოიკვეთა ერთი რამ. უმეტეს ქალს ძუძუს კიბოს პრობლემა გაჩნდა, ანუ რეპროდუქციული პრობლემები იყო უფრო მეტად წინ წამოწეული და როდესაც დავაკვირდით და კითხვებს ვამდით, აღმოჩნდა რომ უმეტეს შემთხვევა იყო ნაადრევი ქორწინების შედეგად გამოწეული. გვინდა მოვიწვიოთ სპეციალისტები, რომლებიც გასვლით პროგრამებს სკოლებში, საშუალო ასაკის მოსწავლეებში, არა მარტო გოგონებთან, დავამატებ ამას და გავამახვილა ყურადღებას, მშობლებთან, სოფლის კლუბებში, ანუ სადაც შეიძლება შეხვედრა შედგეს, ყველგან ვაპირებთ მისვლას მოწვეული სპეციალისტებით. ჩვენ გვინდა და პრაქტიკა დაგვენერგა, როდესაც მოქალაქენი ხდებიან უკვე აქტიური თანამონაწილენი, თუ როგორ უნდა დაიხარჯოს მუნიციპალიტეტში ბიუჯეტი. ქალებს საშუალება ქონოდა დამზღდარიყვნენ
გადაწყვეტილების მიმღებირებთან, მერებთან, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეებთან, ან შესაბამის კომიტეტებთან და საკრებულოში წარედგინათ იდეა, რატომაც იქედან გამომდინარე, რომ უკვე თავიანთი შრომა ყოფილიყო ყველაზე ხელმისაწვდომი, ხო?